მეtikzpicture brandi theology იურიდიული დახმარების სამსახური წარმოგიდგენთ გადაცემას სამართლებრივი რჩევები მიიღეთ უკვე კვალიფიციური კონსულტაცია თქვენთვის საინტერესოების მიერ სამართლებრივ საკითხზე იურიდიული დახმარების სამსახურის კომპეტენტური იურისტების დახმარებით სამართლებრივი რჩევები რადიო იმედის გესალმებით ყველას ეს არის გადაცემა სამართლებრივი რჩევები მეცნიერ აყვანი გიორგი ბაღდავაძე დღეს ჩვენი სტუმარი არის იურიდიული დახმარების სამსახურის იურისტი ქალბატონი თამარ დუდოჩავა სალომე დუდოჩავა ბოდიშს პირველ რიგში რაც მინდა ჩვენს ხალხს ავუხსნა ეს არის ეს რომ ჩვენი თემა დღეს დღეს შეეხება ხალხთა მემარც ზალადობას ეს haverchiech ჩვენ სპეციალურად იმიტომ რომ იურიდიული დახმარების სამსახურის მანდატი მათ შორის ფარას ხალთავე მარცლადობის საკითხებს და როგორც ვიცით შაშან გაფართოვდა აღნიშული მანდატი და აღარ მოითხოს თქვა რაიმე წინაპირობა საქართველოს გადახთვის უნარობის ਨਾਲ წელს სანს შემოსავლის დადასტურებას და ნებისმიერ ადამიანს რომელიც ვlogrus რომ ოჯახში ძალდობის ხერფლი არის განსაკუთრებით ხალბატონებს ეხება ეს მათ შეუძლიათ მოგმართონ და მიიღებენ компетентური консультация суфасот, так, რა თქმა უნდა, რომელიც მათ ისედაც ეკუთვნოდათ და ასევე მათ დაინიშნებათ адвокати და მიიღებენ უფასო юридиულ დახმარებას. ქალბატონო სალომა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მობ ძანერებისთვის და მოკლედ რომ ავუხსათ, მსმენელს რა სერვისებსთავაზობს დღეს სახელმწიფო ოჯახში ძალდობის ხოეფლებსა განსაკუთრებით ქალბატონო а могуsalmavit პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ თქვენ მოწვევისთვის იმიტომ რომ კონკრეტულად ეს სახელმწიფო მემერთ და დავალებასთან დაკავშირებული თემები მივხედავდი მისა რომ არაერთი ნაბიჯი გადაიდგა სახელმწიფო ფხრიდან აღნიშნული აღმოსაფხროლ და იმ სერვისების მრავალფეროვნების თვალსაზრისით რაც კონკრეტულად არის მნიშვნელოვანი ბერკეტი თითეული ჩვენთაგანისთვის а მნიშვნელovania із націлі, რომ огნიშнули თალсаძრისით მაიც არის დავების რაოდენობა ძალიან ბევრი, არის საალოდობის ფაქტები, განსაკუთრებით თბილისის რეგიონში, მაგრამ არის რაიონებშიც ძალიან ასე ვთქვათ, саваალო მდგომარეობა, ამიტომ ვფიქრობ, რომ ნებისმიერი რეფორმი თამასთან დაკავშირებით საუბარი და ასე ვთქვათ в данном случае сменалистствус информациис мицодеба არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ა პირველ რიგში მინდა ხაზი გავუსვა იმას რომ სერვისების თვალსაჩინოც ერთ-ერთი ყველაზე გამოყენებადი რაც არის ეს არის შემოკავებელი ორდერები, ვინაიდან ყველაზე მყისიერად ამ პრობლემის აღმოფხვრის მეთოდი დღესდღეობით არის შემოკავებელი ორდერები, ორდერები რომელიც შემოჭდრავებულ ვადებში გამოიცემა, ამიტომ ამ თვალსაჩინოც გამოყენებადით, ასე ვთქვათ მართე შემოკავებელი ორდერი, თუმცა ეს არ აღნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო სერვისების შემოიფარგლება მხოლოდ ამითი, ასევე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ დამცავი ორდერი, რომელსაც უკვე პირველი ინსტანციის სასამართლო გამოსცემს, გარდა აღნიშნული საერთის, ну, თავშე საფრები კრიზისული ცენტრები, ასევე ჩვენი სამსახურის მხრივ არის იურიდიული დახმარების მიწოდება, როგორც უკვე აღნიშნეთ ჩვენი სამთავრობის მანდატის ფარგლებში არის აბსოლუტურად უფასო და ხელმისაწვდომი. აქ არის, ასე ვთქვათ, ხაზგასასმელი ის ფაქტორიც, რომ ჩვენ არ მოვიცავთ მხოლოდ თბილისს და მოვიცავთ ასე ვთქვათ, მთლიანად საქართველოს მასშტაბს და იმ ბიუროების და საკონსულტაციო ცენტრების განਵალფეროვნებით, მაგალითად, როგორც გვენ სამსახური ახორციელებს ქალთა მიმართ დაلدობის ნაწილი შეფასებული დახმარებას კონსულტაციების, ასე ვთქვა, ასევე დოკუმენტის მომზადებას, სასამართლებლოში წარმომადგენლობას, ამ თვალსაზრისით ну, а если вот так э-э сервисი არის абсолютно рад ხელმისაწვდომი ნებისმიერ რაიონში, ნებისმიერი ფორმიჩეს იქნება სატელეფონო კომუნიკაცია, ის იქნება ადგილზე მისვლით და როგორც უფრო ეფექტური იქნება ძალადობის ფარგლებში ადამიანებისთვის, э-э, ну, а если вот так დამატებით დავამატებ იმას რომ იურიდიული დახმარების სამსახურის თავჯდომარეობი თავის ფუნქციონირებს იურიდიული დახმარების მიმწოდებელთა ქსელი, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა ერთეენებს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ორგანიზაციებს, მათ შორის არამთავრობო ორგანიზაციებს და საუნივერსიტეტო კლინიკებს, რომლებიც დაინტერესებული არიან და მუშაობენ ხალხთა მმართ და ოჯახის დაცვის სფეროებში და უწავენ უფასო ამას ხალხს გასამitzt მთა აღნიშნულო გარდა ჩვენი სამსახურისა არსებულს ეს ქსელის ფარგლებში, რომელშიც გაწევრიანებული ორგანიზაციები უფასოდ აღხმარებიან ადამიანებს რომლებიც თვლიან რომ არიან ძალადობის მსხვერპლი. ამიტომ სამართლებრივი დახმარება იმ იმ პერიოდში და იმ დროში, როდესაც ადამიანი თვლის, რომ არის ძალადობის მსხვერპლი, თუნდაც ფსიქოლოგიური, ეკონომიკური თუ ასე შემდეგ არ აქვს ნიშნულობა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, გვერდში დგომა ამ თვალსაზრისით, ასე ვთქვათ. აი, როგორ დაგეკავშენდეს ადამიანი ჩვენც და ამ Excel-სა ხო ახსენეთ, აი 2-20-ს თქვით, რომ ცოტა გავშალოთ კიდე ამ Excel-ში ანუ არა სახელობითაც არამედ ზოგადად რამisia და ის შედიან ну ზუსტად რა თქვა და ასევე ჩვენ სერვის ცენტრსაც კიდევ რა შევაახცენოთ იგივე ცხელი ხაზი აპლიკაცია და ასე შევდგოთ როგორ მოახერხოს უბრალო ადამიანმა ჩვენთან დაკავშირება ა კი ბატონო ჩვენ სამსახურთან დაკავშირება ვფიქრობ რომ ყველაზე მარტივია იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ცخليხაზის მიღმა გვაქვს დავშოთ ვებ გვერდი რომლის მშოებითაც იქ არის ჩატბოქსი რომლის მშოებითაც აი უშუალო კომუნიკაცია შეიძლება ჩვენს კონსულტანტთან ნებისმიერ დროს და სამუშაო საათებში შეიძლება მიწეროს ასე ვთქვათ მოკალაკემ და იქით ხოს თუნდაც აი ზალადობის შეიძლება არ იყოს მაგალითად რაღაცა მწווה იმ სიტუაცია რომ უშუალოდ და club-revidakhmareba saçıroebdes, magram fikrobro, chven ts'kueqanashi zaladobis da identifitsirebis nazilit zalyan nishnalovaniya. Asa rom aset martivdat ts'aqis etapze ts'ari shesazdelbeli, ro ubralot konsultants davusvat es shekitvaro, ro ragatsa konkretuli თავს გადამხტარი ambawi ramdenadaris zaladoba ro shemdgom ukve damatebiti konsultatsia miviqot imasdan dakavshirebit ra reagireba sheidzleba amas moqos kseltan dakavshirebit rats sheidzleba damatebit vtkat aris is rom chuen masamsakhurma juridik dilakhmarebi samsakhurma tavisi mandatiis migma ase vtkat gadaqvita rom qopili qo upro parto mashtabiyani momsakhureba samartlebrivi da gaertiana organizatsieebi romlebits ფასეული დილ დახმარებას უწავენ სხვადასხვა თემات სამართლებრივი თემატიკის ფარგლებში ადამიანებს. შესაბამისად, ნუ ამ ნაწილში დალადობის ნაწილში ჩვენი სამსხურიც როლად ფარავს დალოდობასთან დაკავშირებულ საკითხებს, მაგრამ ამის მიღმა არის ან ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ, არ აქვთ გამოცდილება, როგორც ჩვენ ასევე მათაც პრაქტიკული გამოცდილება რაც მნიშვნელოვანია ასეთ დროს და მათ შეუძლიათ მაგალითად ჩვენს სამსხურს ჩვენს ხელხაზზე მომართონ. და ჩვენ შეგვიძლია მოვახსენოთ, მათისურული სამებ, ასე ვთქვათ, გადამისამართება შესაბამის ორგანოში. ე ბატონო, და მსმელს მინდა აქვე შევახსენო, რომ 14.85-ი არა ჩვენი ცხელი ხაზი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, უშუალოდ ამ თემას არ ეხება, რომ პენტენციური დაწესებულებებში ცხელმის ატდომია ეს და ნებისმიერ პატემარ შეوذლია 14.85-ზე დარეკოს და თქო მოეთხოვოს консультация, mas, ratkomauda, srulet upasot chautardeba samatlebreve konsultacia. Shemdgom natilzets rom gadaavidet, minda asotkats shevekho zaladobis formems, iminto ro zaryan khshirat khteba shemtkhoebi, rodesats mtsired sakitkhis, ai mezobeli shevida, nakharo ragatsaze qviroda, ubralot ragasamtroevis khma gaigo, areka zaladoba. Titon khshirat khalvatonebits თავიდან იძლებિયાન ჩვენებას რო კმარმა იძალა და მე რა თავი იხვეწებიან რომ უი ара და არმინდოდა მე და ასე არ გულისხმობდი ეს არ იყო ზალადობა რომ ჩამოყალიბდეთ აი რეალურად რაი გულისხმობა ზალადობაში ჩვენი კანონმდებლობის გარმარტებით და როდის ახცევს ეს ზალადობა ინ ხარის ანუ ინტენსივობას როდესაც უკვე საინფრასტრუქტურები უნდა ჩაერთონ კი ბეტონო ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი თავდაპირველი ეტაპზე რომ ჩვენ ვიცოდეთ გარდა იმისა რომ რაღაც სერვისები არსებობს ვიცოდეთ რა არის კონკრეტულად ზალადობა და კონკრეტულად ასე ვთქვათ რა ამბავი შეიძლება ჩამოყალიბდეს და დაიდენტიფიცირდეს და შემდგომი რეაგირება მოყვეს როგორც ზალადობას ყველაზე ხშირად გამოყენებადი ასე ვთქვათ და ყოველ ასე ვთქვათ არის ფსიქოლოგიური ზალადობა, გვაქვს ფიზიკური ზალადობა, ეკონომიკური ზალადობა, უგულებელყოფა, მათ შორის სექსუალური ზალადობაც ა ყველაზე რთული ალბათ არის ნუ ფიზიკური დავალება თუკი ეს არ არის დაუშვათ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაში არ გადადის, არის ასევე ხშირი, მაგრამ ფსიქოლოგიური დაLOADობა არის ყველაზე საყურადღებო და ძნელად იმ წნეხიდან ფსიქოლოგიური დაLOADობის წნეხიდან გამოსვლა არის უფრო მეტად რთული და ამაზე რეაგირების მოხტენა თუნდაც ხალთა ממართან ოჯახური დაLOADობის ფარგლებში. შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში ეს ფსიქოლოგიური დაLOADობა იწევს ბევრად უფრო ძიმე სასოწარკვე esta sinagan mdgomareobas ro vidre rikshemtkhovche sheidzleba ikots fizikuri zaladoba amiton მ უფრო მეტად შემაკავებელი ორდერის გამოჩენის საფუძველს არის ხოლმე ფსიქოლოგიური დალოდვა ვიდრე ფიზიკური და ამ თავსაძრიცაც მეტი ყურადღება არის გასამახვილებელი თუნდაც როდესაც მაგალითად შემაკავებელი ორდერის შევსების ფარგლებში სამართალდამცავი ორგანოები რაღაცა კონკრეტული ვითხარის საფუძველზე აწარმოებენ აი გამოკითხვას ასეთ შემთხვევებში ნიშნავენია თუ რა კითხვებს დაუსმევდა როგორ მისცემდა უშუალებას მსხვერპს რომ მიხდეს რა ამის თავს. ამ დამატებით ეკონომიკური ზალადობა არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ შეედარებით ნაკლებად გამოკვლეული საკითხი, იმიტომ რომ პრაქტიკა ამ კუთხით არის, მაგრამ არა ისეთი, რომ ჩვენ კონკრეტულად შეგვეძロス მაგალითად ეკონომიკური ეკონომიკური ძალადობის აი ქვე კატეგორიებად ჩაშულა თუ რა შეიძლება იყოს. ზოგადი განმარტებით ეკონომიკური ძალადობა არის მაგალითად, როდესაც უკრძალავენ ამ შემთხვევაში დედრობითი სქესის წარმომადგენელ ਨੂੰ ხალხთან მიმართ განვიხილოთ, უკრძალავენ მაგალითად მუშაობას, უკრძალავენ ისეთ მის მიერ გამომუშავებული თანხის განკარგვასა და ხარჯვას არ აქვს საშუალება, მაგალითად, რომ მიიღოს რუფასოვანი განათლება, მათი, ასე ვთქვათ, პოტენციალის გამოხატვის შესაძლებლობას არ აძლევენ და აი ამ თვალსაზრისით ჩვენთან ნუ ალბათ არამრავლობითად მაგრამ არის მაგალითად მაღალმთიან სოფლებში არის ისეთი ადგილები სადაც შეدارებით ნაკლება დაგვთი სადაც ქალებს შესაძლებლობა და საშუალება რო გამოხატონ თავი თავი მიიღონ ასე ვთქვათ განათლება და შემდგომ უკვე დასაქმდნენ და ამ პირობებში ოდესაც ამ ხრივეც სადაც არა გვაქვს ჯერჯერობით ესეთი მდგომარეობა რომ ყველაფერი იყოს а нутан hesabamisobashi ძალიან რთულია დამატებითი ცნახის ქვეშ ყოფნა hesabamisad ვიმედოვნებ რომ არსებობენ ორგანიზაციები რომლებიც დაიინტერესდებიან ამ თxslსაჟის და ინფორმაციულადაც მიაწოდიან რომ ეკონომიკური ძალადობა არის ძალადობა და არა ის ნორმა რაც ასე ვთქვათ ტრადიციულად გadmоится ეს რაც უფრო ინტენსივობას ამ ხარის ხაც რა დაუბრუნეთ მე მქონდა პირადად ესეთი ძალიან საინტერესო ნახევრად კურიოზული საქმე სოფლმარე იყვნენ რომ თცას პატარა კონფლიქტი ჰქონათ იმიტომ რომ ნუ არ უშლებოდათ ბავშვებს yeah <laughs> აა мама კაცმა ამ შემთხვევაში მაშინ დაამყარა სექსუალური კავშირი მეუღლესთან, როცა მეუღლე იყო ნასვამი. და ნუ მეუღლე გაბრაზდა ამის გამო და არიქა ეს ზალადობა იყო და დაიჭირეს ხმე, როცა აღმოშულ ზუსტად მაგდოს დაორსულდა და ეხვეწებოდა მეორე გამომიშვო, ჩემი მეკვი როგორც ექნა, ბავშვი გაგუჩდებოდა. ნუ სარგებლის მომტანი აღმოჩნდა ამ შემთხვევაში. ესე დიზაინი რესორატსები ხდებოდა და ესე რა თქოთ, ეს ნახოთ კურიოზული საკითხი, ხა რეალურად ამ პატარა მომენტმა, ნუ იმიტომ რომ შეიძლება თქვა, წინა შემთხვევაში და ტრაგიკული სიტუაცია იყო ბავშავშეულად ზუსტად იმ მომენტში მოხდა, თქო, ბავშვს ჩასახო, როდესაც ამ ამ ხალბატონმა ეჩიულა და რეალურად მისი მოტივი შეიძლება არც იყო, რომ თქო, ეს ეჩიულა, მაგრამ უკვე ისე ამოქმედ და ჯაჭვი ამ სახელმწიფო სტრუქტურების და კანონმდებლობის, რომ კიტონა კლარაა არუნდო და შეიძლება એમ ადამიანს დაჭერა, მაგრამ ნუ რეალურად ძალიან გართულდა საბოლოო ჯამში საპროცესოტი გამოიურშოს, მაგრამ აი რომ რომ თქვათ, ანუ ეს ამ ინტენსივობასაც რომ დაუბრუნდეთ, ის უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში, აი მესამე შეკითხვა ექნება, ის უნდა მიმართოს სხვა ან სავარაუდო ამ შემთხვევაში შეიძლება შემაკობელი ორდერი იყოს საჭირო, დამცავი ორდერი იყოს, მათ შორის განსხვავებას კიდე შევეხებით. აი რა დროს მიმართოს ეზუსაც რო თქვა აი პირველივე იმაზე ხო უნდა მიმართოს იმიტომ რომ ისეთი штабеჭილება შეიქმნა იქმნება ბევრი მამაკაცისგან სმენია რომ აი განსაკუთრებით ძალიან კაცრეა, თქვა ჩვენი გამლუა მამა კაცების მიმართ. თუმცა ჩვენ ასევე გქონია შემთხვევა, ხოცალბატონებიც დალადობდნენ, ასე ვთქვა. იბეთო, ეს ერთიმეორეს არ გამორიცხავს უბრალოდ რაოდენობრივად იმ დენად აღემატება ხალხთან მიმართ დალადობა, ასე ვთქვა პირიქით, რომ ეს უფრო საყურადღებოა, თუმცა ყველანი ადამიანები ვართ და შესაძამისად დალადობა ზოგადით მხოლოდ თალსაძრისთან ამ ხოლთ ხალხთან მიმართ დაოჯახში დალადობა, დალადობა, ისედაც არის მიუღებელი და არის ასე ვთქვა იწევს შემდგომ რაღაც ამართლებრი შედეგებს. პატარა კომენტარს გავაკეთებ მოყვანილ მაგალითთან დაკავშირებით. ეს შეიძლება შეიძლება რა, ეს არის სექსუალური ძალადობა, ასე ვთქვათ. ჩვენ ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში მიღებული არის, მაგალითად, თუკი დაუშვათ, მეუღლეები არიან, ეყოფებიან რეგისტრირებულ ქორწინებაში, ეწევიან ერთობლივ თანაცხოვრებას, თუ არ აქვს მშშლობა როგორი ფორმით არიან, თუკი ერთობლივ თანაცხოვრებას, რიგ შემთხვევებში გონიათ, რომ ეს არის მავალდებულებელი, რომ ადამიანს კონდეს ესກະsobreви ურთიერთობა თავის, მე ასე ვთქვა, მეორე ნახევართან. მაგრამ ეს ასე არ არის. თითოეულ შემთხვევაში უნდა იყოს ნეორივე მხარის ნებასურვილზე და დაقرნობილი და არ არის რომ რაღაცა valdebulebas იწევდეს, თუნდაც ეს ქორტინების მომენტი. ამიტომ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ნუ დადებითი შედეგი მოყვა, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ თავისი ნუ მოყვა დადებითი შედეგი, მაგრამ ოჯახერთა სოციალური ასპექტისა და დალოდობის ნიშნების შემცველი. нахავის და მიმართოს თქვა სხვა შემთხვევაში პირდაპირ აი ეს 112-ში რეკავენ და გიშველეთ თუ რაიმე პროცედურებიც არის თქვა აი კი ბატონო აი მაგალითად შემაკავებელი ორდერი არის ის ყველაზე ეფექტური უკვე აღნიშნეთ იქიდან გამომდინარე რომ გამოყენება მყისერად ანუ აი ეს შეკავების აი ძალადობის ფაქტი შეჩერების და შეკავების ძალადობის ფაქტს ადგენ სამ შემთხვევაში უბრალოდ მიდის თქვა პოლიცია გამოკითხავს კატ მეუღლეს ან ოჯახის წევრს და ეგერევე გამოსცემენ და აკრაიმ განამოწმება რამისა საჭიროა იმისთვის შეიძლება ახლა შემოკობდები გამოიცეს და ადამიანი ამ შემთხვევაში დასჯერდეს საერთოდ სახლი დატოვოს და შეგავიღოს, იმიტომ რომ ვეღარ მიეკარება თავის ოჯახს, ვერ თავيش უსნახავს სიტყვაზე. კი ბეტონ. და აი ეს უბრალოდ ეხლა ერთ ჩენი ერთის მოძმელო წაზე გაბრაზდა მე უღვლე, თქვათ ღალ ფიქრობს რომ ის მე უღვლე ღალატობს და არაფრის გამო აბრალებს, თქვათ ძალადობის ფაქts, მodis policia და შემოკვლოდეს გამოწერს. ანუ რეალურად პრაქტიკაში ხშირად ასეც ხდება ხოლმე და აი რა გააკეთოს ამ შემთხვევაში ამ ადამიანმა გარდა იმისა რომ ჩვენთან და რეკოს ხალხაზე და მშვიდობო გითხას. ასე შემთხვევაში არის ასეთი შემთხვევებიც რა თქმა უნდა ასეთი შემთხვევებისთვის არსებობს სამართლებრივი ბერკეტები რომელიც შეუძლია დაუშვათ ამ შემთხვევაში მეორე მხარემ მოძალადედ წოდებულმა მხარემ გამოიყენოს ძალადობის დროს პირველ რიგში აღნიშნოთ ის რომ სფეროს ანუ სავარაუდო სფეროს შეუძლია მიმართოს სამართალდამცავ ორგანოებს შეუძლია დაარეკოს შეუძლია მივიდეს მაგალითად თვითონ განყოფილებაში და იქვე დაწეროს განცხადება ამის თაობაზე თავის მხრივ კანონმდებლობა საკმაოდ დადგენილი კითხვარი, რომლის შევსების ფარგლებშიც კონკრეტული ქულათა ოდენობა, როდესაც შედგება ეს ავტომატური ძოვ შემაკავებელი order-ის გამოცემას, თუმცა ეს არ უნდა გამოიწخავდეს იმას, რომ თუნდაც იმ პატრულის თანამშრომელმა, პოლიციის თანამშრომელმა რომელსაც უწევს შემაკავებელი ორდერის შეወሰნა ორდერის გამოცემა, ასე ვთქვათ, უნდა შეისწავლო სრულყოფილად გამოიკითხოს თუ რასთან გვაქვს საქმე და მხოლოდ ამის შემდეგ შემდგომ გამოცეს შემაკავებელი ორდერი. ეს არ მოიცავს, ასე ვთქვათ, მეორე მხარის შემაკავებელი ორდერის გამოცემის ფარგლებში ჩართულობას და ამ მოძალადის პარალელურ გამოკითხვას, მაგრამ თუ კი გამოიცემა შემაკავებელი ორდერი, როგორც ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, ასეთ შემთხვევაში მოძალადეს აუცილებლად უნდა ეცნობოს მის შესახებ და მას აქვს ამისი გასაჩივრების უფლება. შემაკავებელი ორდერი თემა ერთთუამდევადით და სამდღიანი გასაჩივრების უფლება აქვს მოძალადეს. ანუ მას შეუძლია ამისი ოფიციალური ჩაბარებიდან, აა რაც მას გადაეცემა ეს შემაკავებელი ორდერი, სასამართლოში გასაჩივროს საფუძვო არის რომ allele მოხდეს, თქო, ამისი განხილოს სასამართლოს მიერ. კი, სასამართლო თავის მხრივ შემჭიდროვებულ ვაđებში სამდღიან ვაđაში იხილავს აღნიშნულ სასარჩელო განცხადებას, ასევე მნიშვნელოვანია ის რომ რადგან ასეთი შემჭიდროვებული ვაđები გვაქვს, მიუხედავად თუ იმისა რომ სასამართლოს აქვს ხარვეზის დადგენის მექანიზმი და შეუძლია токи а растор дат икнеба мимртული ас втква тан даргоуле икнеба прайме процедурული мхારે ате в чемтхоше шуучлиа сацамртлос миуттитоц мхારેс рогор шеа сео сторад сарчели маграм а кое шегуцлиа радган гоаку сашвалба 1 2 ситквет ган момартот чуенс мсменелებს рарис ис зиритади радс цурадгаба унда гаамахველон მაგალიდაც сарчелис шедგენის მომენტში роდესაც гоакс залодобастан დაკავშირებით ან შემაკავებელი ორდერის გასაჩივრებას როდესაც олფიქროთ ყველა ზე хшири არის холме роდესაც მოპასუხემ ხარეთ უთითებენ თავად მსხwrapperElს ვინაიდან ნუ ამ ორ ადამიანს შორის მოხდა აი ეს ძალადობის ფაქტი, მაგრამ მოპასუხე მხარეს არის ხოლმე ადმინისტრაციული ორგანო, რომელმაც გამოსაშემაკავებელი ორდერი და შესაბამისად ამსარჩელეთ უდავობს სწორედ იმას რამდენად კანონმდებლობის საფუძველზე მოხდა ამ ადამიანის, ანუ ასე ვთქვათ, მოძალადეთ გამწესება ესე ბრალებში რა ვთქვათ. შესაბამისად, ყოველთვის მოპასუხე მხარეთ უნდა მიუთითოთ ის ადმინისტრაციული ორგანო, კონკრეტულად ის სამართლებრივი განყოფილება, რომელმაც გამოსაშემაკავებელი ორდერი. ასევე მოთხოვნა უნდა იყოს გაუქმება შემაკავებელი ორდერის თავისი რეквиზიტების титებით, იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც უნდა სასამართლო მიხდეს, შეიძლება იყოს არაერთი შემაკავებელი ორდერი გამოწამული და კონკრეტულად რომელთან მიმართებით დავობს მხარე და საჯიროა მითითებული იქნეს გამოწემი ორგანო, გამოწემის თარიღი, ინდივიდუალური ნომერი, რომელიც მინიჭებული აქვს ორდერს და ასე შემდეგ. ასევე ფაქტები, გარემოებები, რომელსაც დაეფუძნა ორდერის გამოწემა ის კონკრეტული მტკიცებულებები, რომელთა შეუძლია გაამყაროს ასე ვთქვათ აი ეს პოზიცია რომ ბათილიუნდა იქნას, უნდა გაუქვმდეს ეს შემაკავებელი ორდერი. აა შესაბამისად, ნუ აი იმ პკიცებულებებთან ერთად თავისთავად ორდერიც უნდა დაურთოს არჩელს და ისე შეიტანა სასამართლოში. ასეთ შემთხვევაში ნაკლებია იმის შანსი და თითქმის აღარ არის რომ დადგინდეს ხარვეზი და ნუ ეს სამდღიანი ვადა შეიძლება რისკი იმისა რომ ამ პროცედურული ამბების გამო გამოიწелოს არის. აი ეს ელექტრონული ზედამხედველობა რომ ხდება, მაგი შემაკავებელზე შეიძლება თუ ეს ხოლმე დამცავის შემთხვევაში არის და რა განსხვავება თქო შემაკავებელო დამცავ ორდერებს შორის. კი ბატონო, ელექტრონული ზედამხედველობა არის you <laughs> tamatebiti berkeți romelis asavtko chemakavabel orderze aris mipuli rodesats magalitat gvaps shemtkhovebi rom mravoljera dadari shemakavabeli orderi gamotsemuli asave tsartulshi sheizleba iqos iseti fakt'ebi romel rodesats adgili khonda shemakavabeli orderis darghvavas ta msvelps aks molodini da shishi imisa rom sheizleba ganmeordes asa shemtkhovashi gamoiqeneba elektronulze damkhvedeloba rats praktikulat gamoiqhateba shemdegshi rom mozdalades uketdeba mas khelze samajuri romel zots datanili aris gps monatsemebis садац არის ეს ტერიტორია განსაზღვრული, სადაც შეიძლება მსხორპლი იმყოფებოდეს და ავტომატურად მიახლოვების შემთხვევაში უკვე შეტყობინება მისდის 112-ს, რომელიც თავდაპირველ ეტაპზე უბრალოდ აფრთხილებს და უკავშირდება მოძალადეს, რომ ის ახლოს არის მსხორპლად და მსხორპს სხვა ფორპსთან და გაერიდოს, ასე ვთქვათ. ამ ჩავ ფორდერს, რაც შეეხება дамწავი ორდერი ნუ თუ კი შეკავო შემაკავებელი ორდერი გამოიცემა ისეთ სიტუაციებში, როდესაცა იმ წიციერი შეკავების საფრთხეა დაც ასე ვთქვათ მწვავე არის პროცესი. დამწავი ორდერი უკვე უფრო მაღალ სტანდარტს საჭიროებს და ამ სწორედ ამიტომ არის რომ პირველი ინსტანციის ასამართლო მისი გამომცემი და არა მაგალითად ადმინისტრაციული ორგანო. განსხვავებით შემაკავებელი ორდერისგან დამწავი ორდერი უკვე 9 თემდეავдит გამოიცემა და მას აუცილებლად წინ უნდა ერთვოდეს მაგალითად მრავალჯერადი დალადობის ფაქტები ან შემაკავებელი ორდერებიც უნდა არსებობდეს ასეთ შემთხვევაში, რომ სასამართლოს გაучნდეს შინაგანი ერცმენა იმისა, რომ ეს ერთთვიანი, ასე ვთქვათ, შეკავება არ არის ეფექტური და უკვე ეს მხარეების საჭიროება ნუ პრო ხანგრძლი ასე ვთქვათ ხანგრძლი ერთმანეთისგან გამოცალquებას და უნდა აეკრძლოს მაგალითად მოძალადეს მსੁਰფთან მიახლოება, მათ შორის სატელეფონო კომუნიკაცია, სოციალურ ქსელებში კომუნიკაცია და ასე შემდეგ. ამ სრათაშორის აი პოზიטור გონიზების მინდა, თქვათ, გავამახვილო, ოღონდ ამ შემთხვევაში, თუ ზა ინდივიდუალური კატეგორიაში გადავიყვანოთ და აიხსნით ახლა რას გოლეს ხო. მ აი შეიძლება ეკონომიკური ძალადობა არის და გამოიცა თქვათ შემაკავებელი ორდერი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეკონომიკური ვალდებულებებისგან თქვათ მეღულ შეიძლება გათავისუფლდეთ. მასწეების ვალდებულება მაინც უნარჩუნდება და კიდე ერთ საქმე მინდა ჩემი თანამშრომლოს ამ შემთხვევაში გავიხსენო, ну, როგორც це, се дасацхеш פרו мамакацები, ашаવેбен ხოლმე ამ ძალადობის ზედა ქალები არიან შეგვკნე, თუმცა რაც რო გადის ხოლმე, ანუ ასაკში, ну, იციწრება ხოლმე სტატისტიკა და ასეთი შემთხვევაა იყო, რომ, თქვაт, ახალგაზრდაში როგორცчас მეუღлегში რა ხალატობდა, ქალბატონს და მე და ახლობეთ უკვე ცოტა ასაკში რო შევიდნენ カルバトマシュリスジベビ დაიწყო და ნუ უკძალავდა მაგალითად მაგიდასთან დაждდომას საბთან ერთად араჭმევდა ისე კარგად პენსია ჩამოართვა ბოლოს საკუთარ მეუღლეს და ეს მოხუცი კაცე მოვიდა მეਰੇ ჩვენთან და გიქთრა რომ რა გავაკეთოთ მეუღლემ წემსカルバトონიო და ასევე ნორმალურად არმაჭოს და პენსიაც სამართვაო ნუ მაგ შემთხვევაში მორიგებით უბრალოდ დაველაპარაკეთ ჩვენემカルバトონს აღდგა ხა მაინც neseta situatsiya iqo ro da akhlovit 60 tslis iqo akh es, es kalbatonin si, da katsits akhlovit 77 stu ragasase da nu ragasase mogvarda magram es eseti zainteresov magalite imeto movitanero nu v svo khoshtvoisho god movitanu tvakat ara kuriozno khoshtvoisho tu adamianze tvakat ekonomiku zavodoba mimdinareobs da gamoitse shemakavabeli orderi ну цитуариц არის ითქვა ეს ხო იმას არნიშნავს რომ ეს ადამიანი თქვა შემოსალის კრაში დარჩა სხვაფლე აი ამ შემთხვევაში შეიძლება რაიმე გონიზები გამოიწეროს რომ თქვა ყოველთვიურად მას ვალდებულება კონდეს რომ უხადოს თქვა რაღაც აი ალიმენტის მაგვარე რო იმან თავი ერჩინოს ა ეს შემთხვევა მაგალითად აი მეთოდადა თავიდან ვაპირებდი თქმას, მაგრამ ახლა გავუსვამ მამას ხასს რომ ეს კანონი რომელიც ამ ყველაფერს არეგულირებს არის ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის მარეგულირებელი შესაბამისად ის რომ ამ შემთხვევაში პირიქით მობრუნდა ამისambavida რო როგორც წესი ქალები არიან ხოლმე უმეტესად მაგრამ კაცი აღმოჩნდა იმ ხარეს რომელიც შეიძლება იყოს მსხვერპლი ან საბარაუდო მსხვერპლი ასეთ შემთხვევებსაც არეგულირებს უკვე ოჯახი როგორც ოჯახის წევრებს შორის და შესაბამისად არც ეს კაცი არ დარჩება это вот как у сомартлеблебеви беркетებს და დაწვის მიღმა როგორც უკვე ასეთ შემთხვევა იყო экономиკური ძალოდობის фарგლებში ну თუ კი ასეთსაც აქვს შემთხვევა და моригеба ალბათ არის ყველა სამართლებრივ სიტუაციაში ყველაზე უფრო მარტივი ყველასთვის უფრო სასურველი და შედარებით ნაკლებად მტკივნეულად მოგوارებადი ასე ვთქვათ მექანიზმი და ძალიან მიხარია თუ ეს სამ შემთხვევაში ასე მოხდა მაგრამ туკი ეს ასე მოგვარდა და თუკი დაუშვათ შემაკავებელი ორდერი ამოქმედ და ამ შემთხვევაში უკვე ის რეალობა უნდა ეს ნიშნავს იმას რომ ეს რეალობა უნდა აღდგეს რაც მანამდე იყო შესაბამისად უკვე ვფიქრობ აღარ დაუკავდებოდა ეს პენსია თუკი შემაკავებელი ორდერი ის რეალობა და მოგვარდებოდა და ეს პენსია მიქონდა სახში და მეუღლე აღსთქვაში კალბატონი ართმევდობროთ იმ პენსიას და თუ კარგად მოიქცეოთ ხო და თავისახუძველი ქონდა цар სული როგორც ძალს там всем нам дана история да самтлебреви и как вот салка. Вот убрал хан дахан этот моментя, розогадат ай формалистური мидგომის საინტერესობა იმას შემდგომარეობს раობა, ასე თქვა, იმას შემდგომარეობს სხვაक्षात курьოზები ხდება ზუსტად. ეს ახა ცნობილი მომენტია ძალიან დიდი თქვა самтлебреვი ისტორიის ქვეყნებშის ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება, ბრიტანეთში იქნება თუ ევროპაში იქნება. ასე სორხაზონად როდესაც მიუდგებით холმე ჩვენ კანონის აღსრულებას хан დაхан გვავიწდება телеологиური გამარტევი კანონულ რეალურად რა არის მიზანი ამ კანონის და პროცედურებში ვიკარგებეთ ხოლმე და ამ პროცედურებს შემდგომ უაქვს შეიძლება ხმსნელისთვის სასაცლო, მაგრამ კონკრეტული ადამიანებისთვის ძალიან ტრაგიკული შემთხვევები. კი ბატონო, აი მაგალითი. ბატონო, ერთ მაგალითს მე გავიხსენებ, იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც arasulzlovanma dareka 112-ში და თქვა რომ мама ძალადობდა მასზე, ну ეს არის რეალური შემთხვევა, რომ ძალადობდა მასზე და შემდგომ უკვე რაღაც პროცედურები მოხდა, გამოიცა შემაკავებელი ორდერი და ფაქტი იყო ის რომ мама აიძულებდა ბავშვს რომ მეცადინა. შესაბამისად, ანუ ეს იმ მომენტში არ ვიცი რანაირადი ფორმულირებით იქნება შემაკავებელი ორდერის მოწერა რა როგორ გახდა ამის საფუძველი მაგრამ ნუ ასეთი შემთხვევებიც არის და ამიტომ არის მნიშვნელოვანი თვითონ ნუკი თუ შემაკავებელთან დაკავშირებით სამართალდამცავი ორგანოების ჩარევამდიდებელი იყვნენ იმდენად კომპეტენტური რომ არ ამხოლოდ შრალადიმ კითხვარს მიყვნენ არამედ უფრო ღრმაშინა არსობრივ განხილვაში შევიდნენ სწორად და აიდენტიფიცირონ კითხვის დასმასაც მათ შორის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა როგორი ფორმულირებით დასვამ კითხვას და როგორ პასუხს გამოიწოვს ეს კითხვა ამიტომ თავი მიზანი სწორად აღნიშნეთ რომ თავი არის გავწდეთ იმ მიზას, ჩვენი მიზანია მაგალითად რომ აღმოფხვრათ კონკრეტული ძალადობის ფორმა და რაღაცნაირად ვიზრუნოთ იმაზე რომ პრევენციულიც იყოს ეს მათთვის და ასე ვთქვათ, გაკვეთილივით იყოს რომ ეს ერთითიანი იქნება თუ დამცავერდერი შემთხვევაში 99-მდე ნებისმიერი ვადით იქნება გამოცემული, ეს გახდეს самоმავლოდած, ასე ვთქვათ натусь магალithi ro isuflebebi ro sheezghudebat matchores iset chemtkhovebshi tu ki piroba shemakavbeliam damtsavi orderis aris is rom skhverpli mozdaladi magalitha tavisi sakutrebaschit sheizleba aekrzalos mas mislva da nisi asa vot kak ik faktoribrevat qopnisufleba sesaba miset uamrav uamravi svo da svo uflebi sheezghudvaze gavdivart amiton zalyan nishnalovaniya is ar gavtdet mizans rasats pirolerishchi unda emsaxuraboda sagmsul gonis უბრალოდ არის ეს რომ ჩვენ არ გამოვიყენოთ კანონი ბოროტად, იმიტომ რომ ნებისმიერ კანონს საბოლოო ჯამში ახლა ადამიანის დაწერილი არის და ყველგან შეიძლება მოიძებნოს ესეთი ესე ვთქვათ მოდების წერტილი, რომ აი ესე განვმარტოთ, როგორ ჩვენ გვვაწფსა, ახლა თქვენ რა მაგალითებს ახსენეთ, იგივე არის სხვა შემთხვევაში ახლა ესე უცებ ახსენდება, რაც იყო აი ძულებდნენ მაგალითად ადამიანს, ანდერძი დაეწერა, თუ არ დაწერა ანდერც ასე, ამ შემთხვევაში უჩელე რო და თითქოს მოძალადე იყო და ძალიან ბევრი მსგავსი რაღაცები და ეს ახლა იმას კი არნიშნავს, რომ ჩვენ თქვა სახარო ინფრასტრუქტურები შეა პრობლემა და კანონშეა პრობლემა, უბრალოდ თითქოს ჩვენ განს შეიძლება პრობლემა, რომ ადამიანს თუკი ეძებს რაღაცა, რომ დააშაოს და გააქუჭოს, იმასაც არც არ უნდა იდეალური კანონიკია, სახარება როდა უნდა შეიძლება ისიც ისე გამართოს, რომ როგორც მასურს და მითიაც გამართოს ასე ვთქვათ, ძალადობა. აი, რო გადავიდეთ კიდე ერთ პრაქტიკულ საკითხზე, დაახტე ბაგდროს უდესაც ორივე მხარე ერთხოს მაგალითად შემოკავებელი ორდერის გამოცეს აი მე მე გამოვერდი მინდა შემოკავებელი გამოცე მეორე მარეკა პატრულში არა, პირიქით ხდება ის სალადოს ჩემზე, მეც მინდა რომ გამოწე შემაკავებელი ორდერები. ამ შემთხვევაში როგორ კი ბეტანო ასე ჩემცხოაშიც, ესეც ნუ არა ერთ შემთხვევა ყოფილა ასეთი, ორივე მხარის მიმართ ცალცალკე გამოიცემა შემაკავებელი ორდერები, ანუ თუკი დაუშვათ დააკმაყოფილებენ იმ კანონით დადგენილ კრიტერიუმებს და იმ ვითხარს და იმ ქულათა ოდენობას შეადგენს მათ მიერ განმარტებული ასე ვთქვათ ფაქტობრივი გარემოებები, ასეთ შემთხვევაში თავისუფლად შესაძლებელია რომ როგორც ერთი მხარის მიმართ გამოიცეს შემაკავებელი бели ордерი ასევე მეორე მხარის მიმართ. ა შესაბამისად აქ უკვე ორივე მხარეს აქვს გასაჩივრების მექანიზმი ამ გააქტიურებული და მათ უკვე შემდგომ სასამართლოში თუ კიდევ ეთანხმებიან შემდგომ ცალსახკე დავისაგნად შეიძლება რომ სასამართლომ ეს განიღილოს. ამასთანავე არის ისეთი შემთხვევებიც მაგალითად თუ გამოიცემა შემოკავებელი ორდერი და შემდგომ უკვე რაღაცნაირად რო ჩაცხრებიან, რო გაიязრებიენ რაღაცებს ხდებიან რომ ეს არიყო ისეთი ძალადობის ფორმა და უბრალოდ არ გაცდენია რაღაცნაირად კონფლიქტის, ოჯახური კონფლიქტის ფარგლებში. ასეთ შემთხვევაში არის ხოლმე და კანონმდებლობაც ითვალისწინებს ასეთ შემთხვევებს, რომ შეუძლიათ მაგალითად ერთობლივი სარჩელით მიმართონ სასამართლოს ან ასევე სამმართველ დამხოვ ორგანოს, რომ გაуქმდეს შემაკავებელი ორდერი და ეს მათი ორივე სურვილია. მაგრამ საყურადღებო და ვფიქრობ ძალიან სწორი ამ თვალსაზრისით არის ის, რომ თუკი მაგალითად სასამართლოს შემთხვევაში განвихილოთ, თუკი ერთობლივი სარჩელით მიმართავენ მსხორპლიც და მოძალადეც შემაკავებელი ორდერის გაუქმებით სასამართლოს, ასეთ შემთხვევაში სასამართლო მიუხედავთ იმისა, რომ ერთი შეხედვით შანსი რომ ნება ორივესია, მიუხედავად ამისა, აუცილებლად არსებითად გამოიკლებს ზალადობის ფაქტს, არსებითად ჩაუღrmავდება ყველა იმ გარემოებას, რამაც გამოიწვია შემაკავებელი ორდერი და მხოლოდ ამის შემდგომ იღებს გადაწყვეტილებას თავისი შინაგან ერთმენის იმ ფაქტობრივი და ინდივიდუალური იმ ასე ვთქვათ კომპონენტების გათვალისწინებით, რასაც კონდა ადგილი და მხოლოდ ამის შემდგომ იღებს გადაწყვეტილებას. ანუ ა პრიორი რომ თვითონ მსხwrapperElწი თანახმა იყოს შემაკავებელი ორდერის გაუქმებისა, ვარ შეიძლება გახდეს საფუძველი ამ ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ სამართლებრივ აქტის გასამართლოს ან გასამართლად დამთავი ორგანოების მიერ მიერ გაუქმების ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ აქ არის რისკი რომ იყოს კიდევ რაღაც ზგავლენის ფსიქოლოგიური ზგავლენის ქვეშ მსხორპლი და მოძალადის مخრიდან ადგილი ჰქონდეს რაღაცნაირ იზოლებას თუნდაც ირიფსან პირდაპირს რომ ეს შემაკავებელი ორდერი აი ამ ერთობლივი გზით და ამ დათანხმების გზით გაუქმდეს შესაბამისად ნუ კანონმდებლობაში რაც არის ჩადებული რომ ეს მაინც არსებიტად განხილულსაგანი უნდა გახდეს არის ძალიან სწორი და მნიშვნელოვანი აი ბოლოს არასულწონებსაც რო შევეხოთ არ შეიძლება ჩვენ თქვათ ჩვენ მანდაიდან გამომდინარე ესე დავაცხოთ გადაცემა რომ არასულწონების საკეთე хეთ хашшмопирებისაკენთი სამ შემთხვევაში ერთხელ მაინც არ აღხსენოთ მე თვითონ განვიخيლა vếtо чем тост это чему сакены иго мемконда тавис дрозе шшмопири иго одзем спектрис мконе да шестро вам შემთხვევაში заладобас мамеспредан дедазе ну раткомонд 2м харе шемгом даов да иго заалдоба ариго амас нушлуба арак ну эс исеви сакетхидан გამამდინარეо вткват зален интерпретации тема убралод ეს ბაშუ რეალურად ეთქოვდა ყოველთვის ანუ მას ძალიან უყვარდა თავისი мама და ეთქოვდა რომ ქონოდა მასთან ურთიერთობა თუმცა რამდენადაც мама მის იყო შემაკავებელი ორდერი არ შემთხვევაში გამოწეული ოჯახშიც ვერ ახერხებდა დი ბატონო უბრალოდ მომენტი ის არის მან გასათვალისწინებელი რომ რა хан არასულწოვანი შეეს რაასულწოვანი სამშობლოში დაზარალებული ხდება თქვა ეს უბრალოდ სისტემის ამათლის ნაწილშია აი ადმინისტრაციულ ნაწილში როგორ არის ეს ту вам в цьому випадку он да в так та бавса куплеба ром щол шехтс щолсац так тавше куплеба ро мо винахлус авешеш еле აა აა გამოცხმულია შემაკავებელი ორდერი როგორ მოხდება ამ შემთხვევაში ამ ორი უფლების რეალიზაცია აქ. კი ბატონო. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ალბათ პირველ რიგში ორი შემთხვევა. შემაკავებელი ორდერი თუ კი გამოცხმულია მშობლებს შორის, ასეთ შემთხვევაში ბავშვს არანაირ არ აქვს არ შეზღუდვა, რომ ნახოს მშობელი, თუნდაც ის რომლის მიმართაც არის შემაკავებელი ორდერი გამოცხმული, თუმცა სხვა რეალობის წინაშე ვართ, ოდესაც უკვე მშობლსა და შვილს შორის არის შემაკავებელი ორდერი, აქ უკვე სრულად მოქმედებს ის რეალობა, ოდესაც eszgudeba <muchimu> műböl szvilis nachwa, magram, tüki magalithad mozdaladat mititabulia shemakavbel order-shi mama da dedis dasatsavadaris gamotsemuli, asas chemthkhovebshi, tviton kommunikatsias amatsats minda khaze gavusva rom khir shemtkhovebshi mamebi stiloben kholme dedas tanase vtkat kommunikatsias imiznit rom bavshi nachoni, magram es samartlebrivat sheizleba chayitolos shemakavbeli orderis darghovat mitumetes impirovebshi, rodesats na telefonokomunikatsiaan ცივილური ხსელებით კომუნიკაციაც გარდა ესე ფიზიკური შემოღლებისა არის შემაკავებელი ორდერი დაცული მაგრამ ასეთ შემთხვევებში თითეულმა ადამიანმა რომელსაც მიმართაც არის შემაკავებელი ორდერი უნდა გაითვალისწინო ის რომ მიუხედავად იმკეთილი მიზნებისა რაც მშობლის მიზანია და უნდა იყოს კიდევაც იმიტომ რომ ბავშვის მიმართ აქ უფლებები თავის მიმდინარეობს როგორც შემაკავებელი ორდერის გამოცემამდე ამიტომ ასეთ შემთხვევებში უნდა ვისარგებლოთ უშუალოდ ბავშთან ურთიერთობით თუკი ასაკი და ასე ვთქვათ, რაღაცა ტექნიკური საშუალებები გვვაძლევს იმის, ასე ვთქვათ, იმის საშუალებას, რომ პირდაპირ ბავშვზე კონტაქტოთ და მას შეუთანხმდეთ ნახვასთან დაკავშირებითაც და ველკონტაქტოთ, ასე ვთქვათ, ტელეფონითაც, ამგზას უნდა მიმართოთ თუ არა და აუცილებლად მესამე პირის ჩართულობა დაგჭირდებათ, რომ თუნდაც ნახოთ ბავშვი და ასე შემდეგ. Ну, ყველაზე მთავარი არის ის, რომ შობლებმა ერთმანეთთან კომუნიკაციიდან უნდა შეიკავონ ამ შეხებას. отсiela თავდამოხტეს იმიტომ რომ ტექნიკურადაც რო შეხედავთ ეს ადამიანი რომ მივიდეს და ნახოს ბავშვი, ну შეიძლება ბロット სადარბაზოდან რო ჩამოიყვანოს ელემენტრულად თქო თუ არის უცოვანია, უკვე უკვე არღウェブს იმ ჩემო კაბელი ორდერი პირობებში იმიტომ რომ თქვა 10 მეტრში უახლოდება სიტყვაზე ვამბობ რა და მეორე მხრივ იმიტომ რომ არ დაარღვიოს ეს პირობა და თქვა მას არ უნდა თქვა იგივე კანონის დარღვევა და ხელახალი პრობლემები თვითონ შეიძლება მეორე მხრიდან მეუღლე ეუბნებოდეს რომ აი შენ რო ასეთი ხარ ამიტომ არ გიშებ და ეს ცхо რეალურად კამოდ ისო შემაკავებელი ორდერის გამოყენებით მეულემ შეიძლება იძალადოს რეალურად ფსიქოლოგიურად იმ ადამიანზე ორგანიზება. კი ბატონო, ანუ ეს ფაქტორი და ან პრაქტიკულ შემთხვევებში ძალიან ბევრი არასასურველი ესეთი ამბავი არის ხოლმე და ერთმანეთთან გადაჭაჭული არის, უკვე ძალიან ბევრი ბევრი مخрисуфება, مخрисуфება. ამიტომ სწორი არის ამ مخриватს ამაზე ყურადღების გამახვილება და შემდგომ უკვე, შესაძლოა, საsamartloshim midisa raigart samartlebi sirtsheshi agmochndebian, ხოლმე სწორედ ეს ფაქტორები არის მოკლავის საგანი. ამიტომ ალბათ ყოველდღიურ ცხოვრებაში არასულწოვნის უფლებებია და მათ ინტერესები არის უპირველესი, შესაბამისად, ყולם თითოეულმა ადამიანმა, რომელთაც მithupro ყავთ არასულწოვანი შვილი, უნდა იყვნენ ალბათ კეთილსინდისიერები და ამოვიდნენ ყოველთვის მიუხედავად იმ დისკომფორტული სიტუაციის არსებობისა, რაც შეიძლება მოუყლებს შორის ამ არსებობდეს ამოვიდნენ ასე ვთქვათ არასულწოვნის ინტერესებში. ვი ამბობდა რომ ფუთიმარელი უნდა ჩამო რო ადამიანები გამოიცნეოდა ალბათ ჩვენ თავშიც უნდა ჩავიხედოთ ვინ არის ჩვენი პარტნიორი საერთო რისკადრებელი არის და ხანდახან მარტო კანონში და სახელმწიფოში არ უნდა ვეძებოთ დამნაშავე იმიტომ რომ ყველა ჩვენგანში არის სიგეთეც და ბუროტებაც და შეიძლება მართლაც როგორს აღნიშნოთ იდეალური კანონი საერთა იყო რა ძალიან სულად გამოიყენო ან იყოს კანონი რომელიც რა ვიცი ასობით წლისა და იმდენად კარგი პრაქტიკა იყოს ჩამოყალიბებული რომ საკმაოდ ეფექტურადაც მუშაობდეს ეს სახმწიფოში. ჩვენი სტუმარი დღეს ხო ქალბატონი სალომე დოდოჩავა, იურიდიული დახმარების სამსახურის იურისტი, დღეს ჩვენ შევეხეთ ოჯახში ძალადობის საკითხებს. მე, როგორც საინტერესო განაცემონ გამგვივიდა ძალიან მრავალფეროვანი ასპექტითაც და მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის, კარგად წარდგობთ.